მოგესალმებით. Როგორც იცით, ჩვენ მეორე სხდომას ვატარებთ უკვე ამ ფორმატში უშიშროების საბჭოში. Და რა თქმა უნდა, თავისთავად ეს ძალიან პოზიტიური მოვლენაა, რომ უშიშროების საბჭოს სხდომები განახლდა. Ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებით გვაქვს დაკომპლექტებული უშიშროების საბჭო, ისევე როგორც საქართველოს მთავრობა, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია, უშიშროების საბჭო პრეზიდენტის, საქართველოს პარლამენტი. Ჩვენ, რა თქმა უნდა, შეიძლება განსხვავდებოდეთ ჩვენი შეფასებით საქართველოს უახლეს წარსულის, ჩვენი აღქმით, ჩვენი ქვეყნის აწყოსი და ჩვენი ხედვით საქართველოს მომავლის, მაგრამ ჩვენ არ შეიძლება განსხვავდებოდეთ მთავარ საკითხებში, რომ ჩვენ ქვეყნის დამოუკიდებლობა, უსაფრთხოება, ჩვენი ქვეყნის დაცულობა ყველასთვის ერთნაირად საზრუნავია და ყველასთვის ერთნაირად მნიშვნელოვანია. აქედან გამომდინარე, უშიშროების საბჭო არის ზუსტად ის ფორმატი და თქვენ ალბათ დარწმუნდით ისინი, ვინც იყავით წინა სხდომაზე, რომ ამ ფორმატში დახურულ კარს მიღმა ბევრი საკითხი ბევრად უფრო ადვილად წყდება. ძალიან ბევრ საინტერესოს ვიგებთ ყველანი ერთმანეთისთვის, ერთმანეთს ვაგებიებთ და უზიარებთ ინფორმაციას, რომელიც შეიძლება იყოს საინტერესო, და საბოლოო ჯამში ეს წაადგება ქვეყნის უსაფრთხოებას და ასევე ხელს შეუწყობს საქმიან ატმოსფეროს, მიუხედავად ზოგადი პოლიტიკური დავებისა და ურთიერთ ბრალდებებისა მათ შორის და ასევე ზოგადი პოლიტიკური კონკურენციისა. ასე უნდა იყოს დემოკრატიულ ქვეყანაში და ჩვენ ყველანი იმედია ვაშენებთ საქართველოს დემოკრატიას. ამიტომ მე მივესალმები ამ შეკრებას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელ საკითხებს, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ, კონდეს გულწრფელი გაცვლა, გამოცვლა აზრების. ეს არის ავღანეთში მომხდარი შეტევა ჩვენ ჯარზე უპრეცედენტო დიდი მსხვერპლით. ბოლო შეტევას გულისხმობთ. საქართველოს თავდაცვის მინისტრი იყო ჩასული ადგილზე და რა თქმა უნდა, მას აქვს უფრო დაწვრილებით ინფორმაცია. არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ გენშტაბის უფროსის მოადგილე გენერალ კაპანაძემ, მე ფიქრობ, ძალიან საინტერესო და ამომწურავი განმარტება მიცა ამ თემაზე, მათ შორის ქართულ საზოგადოებას, თუნდაც ბოლო დღეებში, და დასაფასებელია, როცა სამხედროები ასევე ხალხისთვის მისაწვდომ ენაზე ხსნიან ის საკითხებს, რომელიც ეხება ქვეყნის უსაფრთხოებას. ასე რომ დაუბრუნდეთ და რომ შევაჯამოთ, მე ფიქრობ, რომ ეს არის ის ფორმატი, სადაც ყველანი უნდა დავდგეთ რაღაც პიროვნული ემოციების, ანტიპატიების, თუ თუნდაც პიროვნული ზიზღის და დაპირისპირების ზემოთ, იმიტომ რომ საქმე ეხება ქვეყნის უსაფრთხოებას. ჩვენ იმედია ზუსტად ამ სტილით ვიმუშაებთ, იმედია, რომ შემდეგ შეხვედრები უფრო წარმომადგენლობითიც იქნება, იმიტომ რომ აქ ჩვენ პიროვნულ ზემოთ დგას ქვეყანა და მისი ინტერესები. ეს არის ძირითადად, რის შესავალში თქმა ცურდა. ჩვენ აუცილებლად ჩვენ ხურავთ ამ სხდომას და გავიგებთ საქმიან რეჟიმში.